Minnet ferni kuradla ben miyim yaparım? İmasırım. Sakartoloşu karmaz kulavani. Portis proyekt meyne meyne çabu marsız. Meratkan da gulisnop. Cer ham proyektir kon lazika. Ehlas, hoasa heli kuyamagat senebat. Magram, rağat sesegi, ან კარგად არ არის დაგეგმილი მისი სტრატეგია, ან რაღაც სერიოზული ძალები უშლიან მას ხელს, იმიტომ რომ ხელისუფლების მოქმედებები დიდი თანმიმდევრობით არ გამოირჩევა. ყველა შემთხვევაში, რა სახელიც არ უნდა ერქოს და სადაც არ უნდა იყოს იგი, ღრმაწვოვანი პორტი საქართველოს სჭირდება. ამიტომ ეს რაღაც უცნაური ქმედებები სრულიად მოუთმენელია და არაპროფესიონალიზმთან ერთად რაღაც სხვა ეჭვებსაც აღძრავს, პოლიტიკურ ეჭვებს და ხელისუფლება თუნდაც ცდილობს თქვას, რომ მას ამასთან კავშირი არ აქვს. კიდევ ერთი რამ, რაც ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, ის არის, რომ ძალიან უცნაური ეკონომიკის ახალი მინისტრი ყავს. მან თვენახევრის განმავლობაში მოახერხა ორი ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელმაც ძალიან სერიოზული პრობლემები შეუქმნა არამარტო ხელისუფლებას, არამედ საქართველოს. მასთან არის დაკავშირებული პანკისის სრულიად გაუგებარი და მეტყველებითი ხელისუფლებისათვის სამარცხვინო ინციდენტი და აგერ დღეს უკვე მეორე, რაზედაც უკვე ვილაპარაკეთ. ხოლო საუბარი იმის შესახებ, რომ მან არიცოდა რას აკეთებდნენ მისი ქვეითები, ნუ არა მარტო ვთქვათ ლოგიკას არის მოკლებული, არამედ მოკლებული არის ელემენტარულ, ასე ვთქვათ, უფროს უმცროსობის დამოკიდებულებასაც რა. თუ მინისტრმა არ იცის, როგორ იღებენ სერიოზულ გადაწყვეტილებას მისი ხელქვეითები, ეს ძალიან უცნაურია და გარკვეულ შედეგებს მოითხოვს. მადლობა.